მაშინ როდესაც მასკერი ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი ხდება იმერეთის რეგიონში გლობალ ტივის წარმომადგენლებს სახლებიდან ყრიან. ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები და სოფლის რწმუნებულები მოსახლეობას კომპანიასთან ნებისმიერ ურთიერთობას უშლიან. თვითმართველობების სატელიტური ანტენების დამონტაჟების გარდა გლეხებს გლობალ ტივის თანამშრომლებისთვის სახლის მიქირავებასაც კი უგზავნებენ. მოსახლეობა აცხადებს, რომ ტერორის ქვეშ იმყოფება. Იმერეთის სოფლებში გლობალ ტივის შესვლისთანავე ხელისუფლების წარმომადგენელთა შვიდი რვა მანქანა დაუყოვნებლივ ჩნდება. მოსახლეობის თქმით, ეს ხან ადგილობრივი თვითმმართველობის თანამშრომლები არიან, ხან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რომლებიც გლეხებს აფრთხილებენ, რომ გლობალ ტივისთან თანამშრომლობის შემთხვევაში დაკარგავენ სამსახურს, სოციალურ დახმარებას ან სულაც დაიჭერენ. ჩვენზე ეუნებოდნენ, რომ მტრები არიანო, სახლში არ გვიშვებდნენ. როდესაც შეგვიშვებდნენ სახლში, ეუნებოდნენ, რომ იყო ზარები უშიშროებიდან, იყო ზარები გამგეობიდან, დადიან ნაციონალები და აშინებენ ამ პიროვნებებს და ხალხს. სიამონები შეხვდი ამ ხალხს და მე კურატორია თუ ვიღაცა მოვიდა და მითხრა, რომ რატო შემოვშვი ეს ხალხი, არ არიან საჭირო ასე ისე და თქვენ დღეს მოხვალ დადგათ ვაგანტენას და წახვალთ, ამგვარად შეექმნება აქ მის მეზობლებში პრობლემები. მათთვის გლობალ ტივის სახლი მიაქირავეს, ხშირ შემთხვევაში მართლაც ექმნებათ პრობლემები. სოფელ ქვიტირის მკვიდრ ზურაბ ხარაბაძე სახლში გამგებელთან დაახლოებული რამდენიმე პირი მიუვარდა და მთელი სოფლის სახელით კომპანიის თანამშრომლების გაყრა მოსთხოვა. ეხა მოხვედით იმისთვის, რომ გაყაროთ ეს ხალხი? გამარა, რა, რაზე მოვედი? მეგიარა მარტო თელი სოფელი, აი რამდენი სოფლის სახელით ვილაპარაკე, ვიდრე რომ ხალხია და ემაშვებია, რა ქვია, წინააღმდეგები არიან. რომელია? შენი უბანი მითხარი, მოდი აგერი. მოდი აგერი. არ გვინდა რა. მოდი აგერი, მოდი აგერი. მოდი უბნელები, მე ამ უბნელი ხარ და შენ არ ჩუბნელი არა ხარ. ჩემ უბნელი. სწორედ ამ პირებს ორი დღის წინ სოფლის რწმუნებული ზაზა ჭეიშვილი ადგილობრივ კაზინოში დასაქმებას დახვდა. იმავე სახეების გამოჩენის შემდეგ წინაღამეს წვიმაში გლობალ ტივის 60 წარმომადგენელი გამოაძევეს. თვითონ მოსახლეობამ დაგვიძახა, რომ გაიყვანა თქვენი ხალხი ჩვენი ოჯახებიდან. მოვედით, აქ დავთვა რამოდენიმე უცხო პირი, ანუ თვლით, რომ ესენი არიან გამგებობის წარმომადგენლები ან ვიღაც მოგზაუნელი ისეთი ხალხი, რომ აი ხელს გვიშლიან რა. იმერეთის 4 სოფელში რამდენიმე დღის განმავლობაში გლობალ ტივის თანამშრომლები უკვე 23 სახლიდან გამოასახლეს.